მოგესალმებით ეთერშია ტელეკომპანია თრიალეთის მთავარი საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს ვერონიკა ბესელია გაგეცნობთ რუსული ჯარების არალეგალური ყოფნა რეგიონში და ოკუპაციის გავლენა ადგილობრივ მოსახლეობაზე და იძულებით გადაადგილებულ პირებზე ეს ის ძირითადი საკითხები არის ირგვლივაც ნატო-ს სათანამშრომლო ოფისის ხელმძღვანელმა ალექსანდრე ვინაკოვმა გორში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან გაცნობითი შეხვედრის ფარგლებში საუბრა ვინიკოვის თქმით რეგიონებში მისი ვიზიტის მიზანია უკეთ გაიცნოს ქვეყანა შეხვდეს როგორც სამთავრობო პირებს ისე ადგილობრივ მოსახლეობას რათა ისაუბრონ და განიხილონ ნატო-ს საქართველოს ურთიერთობა ნატო-სა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით დღეს ქალაქ გორის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის გაიმართა საინფორმაციო შეხვედრა, რომელსაც უძღვებოდა ნატო-ს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი ბატონი ალექსანდრე ვინიკოვი. მან ისაუბრა ნატო-ს საქართველოს თანამშრომლობაზე, არსებულ გამოწვევებსა და სამომავლო პერსპექტივებზე. აღნიშნული შეხვედრა ცენტრის საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში გაიმართა, რომლის მიზანიც არის საქართველოს მოსახლეობის ინფორმირება და მათი გაცნობიერებული მხარდაჭერის მოპოვება და გამტკიცება საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ. ჩემი პირველი ვიზიტია შიდა ქართლში, გაცნობითი ვიზიტის ფარგლებში ვაგრძელებ შეხვედრებს რეგიონებში, რათა უკეთ გავიცნო ქვეყანა და შევხვდე სამთავრობო პირებს, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, რათა განვიხილოთ ნატო-ს საქართველოს ურთიერთობა. დღეს შევხვდი რეგიონის გუბერნატორს, ქალაქის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს, განვიხილეთ სხვადასხვა საკითხები, მათ შორის რუსეთის ჯარების არალეგალური ყოფნა რეგიონში, ასევე ოკუპაციის გავლენა ადგილობრივ მოსახლეობაზე, განსაკუთრებით იძულებით გადაადგილებულ პირებზე. ვისაუბრეთ ნატო-ს მადრიდის სამიტის შედეგებზე და იმაზე, თუ რა გავლენა აქვს ამ შედეგებს საქართველოსთვის. ასევე განვიხილეთ მადრიდის სამიტზე მიღებული საჭიროებებზე მორგებული პაკეტის საქართველოსთვის, რომელიც შეიქმნა იმისთვის, რომ საქართველოს დაეხმაროს უნარების გაზრდაში, განსაკუთრებით ახლა რუსეთის აგრესიისა და უკრაინაში შეჭრის ფონზე. საქართველო არის ნატო-ს უახლოესი პარტნიორი და სახელმწიფო წევრი. ქვეყნები მხარს უჭერენ საქართველოს დამოუკიდებელ სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, განსაკუთრებით ახლა, როცა რუსული დეზინფორმაცია და პროპაგანდა ასე სწრაფად ვრცელდება. ძალიან მნიშვნელოვანია, შევხვდეთ ადგილობრივ მოსახლეობას, მივაწოდოთ ფაქტობრივი ინფორმაცია ნატო-ზე და ნატო-ს მხარდაჭერაზე საქართველოს მიმართ.